Minority Report ძალიან კარგი, როგორც ნაწარმოები სამეცნიერო ფანტასტიკა, ჩემთვის ბევრად უკეთესი კიდე უფრო არის ფილმი, სადაც ანუ მთავარი კრიტიკის ხაზი რა არის, რომ არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში დანაშაულის ჩადენამდე და ამის ცხელ კვალზე გასვლის გარეშე ადამიანს დააკისრო იმის ვალდებულება, რომ მან დანაშაული ჩაიდინა, თუ ამისი რეალური მოტივაცია არ იკითხება. და ანუ მთელი საქმე ხო მაგაზე ეწყობა რა ამ ფილმში რა საბოლოო. ჩვენ მივიღეთ ამ Minority Report-ის როგორი ლიბერალური პარადიგმა უყურე, ადამიანი რომელიც კი არ მოგწონს, ის რასაკვირველია შენთვის დამნაშავეა. იმას რაღაცა ექნება უკვე ისეთი სისხლის სამართლის საქმე იმას ექნება რა. როგორ შეიძლება შენ დანაშაული უყურე ხო ანუ მე როგორ ლოგიკაა. მე გურის შენ როგორ შეიძლება არ ქონდეს სისხლის სამართლის დანაშაული თუ ისინი უყურე თუ მათ შეუძლიათ რომ ჩვენი სამართლებრივი პასუხისგება განახორციელონ, როგორ შეიძლება ჩვენ არ ქონდეს მაგრამ დიფეიკის ეპოქაში გაგიკეთებენ ბავშვს რო ჭამ. კი ბატონო.